დაამამშვიდობისად ხვენ უყურებთ საინფორმაციო გამოშვება კურსორ სტუდიაში სოფო კორტავა მუშაობს. ამ წუთებში გადაკეტილია ნაბადის უბნის ცენტრალური გზა. სამეგრელოს ქუჩაზე იმყოფება ჩვენი კორესპონდენტი მაია ძაგანია და ახლა ის სატელეფონო ხაზზეა პირდაპირ ეთერში. მაია, გისმენთ, რა გახდა აქციის მიზეზი? ამ წუთებში სამეგრელოს ქუჩის მობინადრეებმა ქუჩის ბლოკირება მოახდინეს. ისინი პოლიციის ნაბადისობის მის განყოფილების უფროსისა და მისი მოადგილის გათავისუფლებას მოითხოვენ. მათი პროტესტის მიზეზი ის ფაქტი გახდა, რომ დღის 3:00-ზე პოლიცია სამეგრელოს ქუჩის მცხოვრები ელგერ ლაგვილავა პოლიციისთვის შეურაცხყოფის მიყენების მოტივით დააკავეს. ოჯახის წევრები ამ ბრალდებას უსაფუძველს უწოდებდა პოლიციას მათი უფლებების შელახვაში ადანაშაულებს. რამდენიმე წუთის წინ სასამართლო პროცესი დასრულდა და ელდარ ლაგულავა სასამართლო დარბაზიდან გაათავისუფლეს. მას ჯარიმის სახით 400 ლარის გადახდა დაეკისრა. აქციის მონაწილეები აცხადებენ, რომ ქუჩის ბლოკირებას მანამ მოახდენენ, სანამ მათი მოთხოვნა არ დაკმაყოფილდება. მელი? ეს იყო ჩვენი კორესპონდენტი მაია ძაგანია. მე შეგახსენებთ, რომ რამდენიმე წუთის წინ სამეგრელოს ქუჩის მცხოვრებლებმა გზა გადაკეტეს. განვაგრძობთ გამოშვებას. დღეს ფოთელი მწერლისა და ჟურნალისტის ესმა ყურაშვილის გარდაცვალებიდან 5 წელი გავიდა. იგი საკუთარ დაბადების დღეზე ავტოკატასტროფაში მოხვდა. სწორედ ამ დღეს იგი მისი მეორე წიგნის ცოტა დროს პრეზენტაციას აღნიშნავდა. მის კალამს ეკუთვნის ორი წიგნი, გზაჯვარედინი და ცოტა დრო. მას უამრავი ლექსი, მოთხრობა, პიესა თუ რომანი დარჩა გამოუქვეყნებელი. ესმა ყურაშვილი ოჯახის წევრებმა და მეგობრებმა დღეს კიდევ ერთხელ გაიხსენეს. საინტერესო საღამო გამოვიდა, ფიქრობ მოსული თანხა გადაეცა მიუსაფართა უბოვართა სასადილოში აღრიცხულ მოხუცებს. მოსწავლეთა სასწავლო რესპუბლიკური კონფერენციის შედეგები ცნობილია. დასკვნით ეტაპს თბილისმა უმასპინძლა, თუ რა შედეგები დაბრუნდნენ ქალაქში. ფოთელი მოსწავლეები ამას ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყობთ. მოსწავლეთა სასწავლო შემოქმედებითი 67 რესპუბლიკური კონფერენცია დასრულდა. კონფერენციაზე თემები ფოთის კერძო, საჯარო სკოლებისა და მოსწავლე ახალგაზრდობის შემოქმედების ცენტრის მოსწავლეებმაც გააგზავნეს. 18 პირველი და 30 მეორე ხარისხის დიპლომი, ასეთია ფოთელების შედეგი. 27 კონფერენციის მონაწილე ფოთელს კი მადლობის სიგელი გადაეცა. დღეს ისინი საზეიმო ვითარებაში დაჯილდოვდნენ. ფოთის თამარ ფაჩულიას საავტორო სკოლამ წელს კონფერენციაზე 6 თემა გააგზავნა. აღსანიშნავია, რომ 6-ვე მათგანმა პირველი ხარისხის დიპლომი აიღო. სკოლებში იტარდება ჯერ სასკოლო, შემდეგ დარდება საქალაქო, ხოლო საქალაქოში გამარჯვებულებს ეძლევათ რეკომენდაცია რესპუბლიკურ კონფერენციაში მონაწილეობის მიღებისა. მე უნდა ვთქვა, რომ ჩვენთვის ყოველთვის ხელხვევიანია ყოველი სასწავლო წელი იმდენად, რამდენადაც. ჩვენთვის ეს სასწავლო შემოქმედებითი კონფერენცია უკვე გახდა როგორც საარსებო საშუალება იმდენად, რამდენადაც სკოლაში მიღებულ ცოდნას ბავშვები ამტკიცებენ და შემოქმედებითად მიდის სკოლაში მიღებული ცოდნის განვითარება. ჩათვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მე გადავთვალე ვაჟებს შავლასო თანი მაღალნი. მე ვსწავლობ თამარ ფაჩულიას საავტორო სკოლა გიმნაზიაში და მომავალში ვაპირებ თემების წერას. მოსწავლეთა სასწავლო შემოქმედებითი რესპუბლიკური კონფერენცია ყოველ წელს ტარდება. იმ კვირაში დაგეგმილია პედაგოგების დაჯილდოვებაც. მადლობის სიგელი 22 ფოთელ პედაგოგს გადაეცემა. ფოთელი მოკრივეების მორიგი წარმატება. ტურნირი ქუთაისში გაიმართა. ნახეთ ფოთელი სპორტსმენების შედეგები ჩვენ სიუჟეტში.
ქუთაისში, კრივში, ევროპისა და მსოფლიო ჩემპიონატის აკაკი კაკაურიძის ხსოვნისადმი მიძღვნილი მესამე საერთაშორისო ტურნირი გაიმართა. შეჯიბრი სამი დღის განმავლობაში მიმდინარეობდა და მასში 100-მდე მოკრივე იღებდა მონაწილეობას. ტურნირი 10 წონით კატეგორიაში ჩატარდა. ფოთის სახელით 6 სპორტსმენი გამოდიოდა. 60 კილოგრამ წონით კატეგორიაში ლევან კაჭარავა ჩემპიონი გახდა. ზაზა პაჭკორიამ, ირაკლი ალანიძემ და დათო ლომაძემ მესამე საპრიზო ადგილი დაიკავეს. ძალიან კმაყოფილები ვარ ამ 6 კაცის მონაწილეობით. ტურნირი იყო ძალიან წარმომადგენლობითი სომხეთის, აზერბაიჯანის, უკრაინის და თურქეთის მოკრივები იყო საქართველოს მოკრივებთან ერთად. ჩვენმა ბიჭებმა ჩემპიონმა სამი ბრძოლა მოიგო, დანარჩენმა სამმა მოკრივებმაც თითო ბრძოლები მოიგეს და პრიზიორები გახდნენ. ჩვენ კმაყოფილები ვართ ეს ემსახურება ამ 17-18 წლის ბიჭების დაოსტატებას. ქალა ხუთაისში ჩატარდა აკაკ კაკაურიძის ხსოვნისადმი მიძღვნილი საერთაშორისო ტურნირი, სადაც სხვადასხვა ქვეყნის სხვადასხვა მონაწილეები ეღლობდნენ მონაწილეობას. მე ჩავატარე სამი ბრძოლა, სამი დაძაბული ბრძოლა, სადაც სამი ბრძოლაში გაუპირატესობა ჩემი უპირატესობით დამთავრდა. მინდა მადლობა გადავხადო ჩემ წვრთნელებს ჩემი მომზადებისათვის. ხუთელი მოკრივეები ევროპის ჩემპიონატისთვის ემზადებიან, რომელიც აგვისტოში ჰოლანდიაში გაიმართება. ეს იყო ჩემს ხალხთ არსებული ბოლო ინფორმაცია დღეისათვის. უბრალოდ 8 საათზე მე ხალხა წარმოგიდგენ ток-შოუ თემას. მე ორშაბათამდე გემშვიდობებით, მშვიდობიან ღამეს გისურვებთ, ნახვამდის.